ე რა დაიმავშვიანია რა. ე კარგი ეხლა ნუ იტირე ეხლა დაგტოვებ ტყეში. აი ეხლა უკვე ტინი მომეტყნა. ამას მივალავ ხეზე მოუწყდამ ყატროს. ე მიშული ბაბუთი არა ხარ დედამოტყუნე მითხარ როგორ ე გავაჭირე რატო ყმობის ლაპარაკობ? წამოიყვან თუ მოყავს. ო მართლაც გეუბნები. აუ მიდი გააჩერე რა რამენაირად რა. რო ჩაბერო და გაბერო. მოიცა. ეგ რა ჩემი ტყე არის კაცო. შენ უნდა ნახო როგორ ეხლა აღარ მე ტინი მოტყან კაცო. მოდი რა იდი დახვი კაცო. ეხლა მომისმინე შეყლეო? ამ მოუვლი არა ესა კიდე მე ყლეზე არ ამკიდია. ეხლა მომისმინე შეყლის ყლეო? ეს ბავშვი რო წამიყვან. უნდა ატარო შენ და მოვალ. იცოდი რამე არ მოუყვე, თუნე მოკვდავ ტანში. კარგი ძმაო. და როცა გადაჩენებით, მოგეტყდება პატრონი, ყლეო შენ. ეხლა ჩაიჯვი თორე. კარგი ძმაო. ვატოჭნი მამონტი არ გადაშენე მოგიტყდა პატრონი. ნანანი ნანანი ეხლა მოგიტყდა პატრონს. ბაბოტიუსი არ გადაშენ ტიუტიუსი ტარატინანი ნანანი მოგიტყდა გამდენი ნანანი. აი ეხლა უკვე მოგიტყდა პატრონს. ჩაიჯვი თორე მოგვტოვ ტრაქში. კარგი ძმაო. როგორ ძლევს ეს ხალხი უმუსიკოთა. კარგი, კარგი. ე ეს რა ხმა იყო? ე მამონტის ხმა? ე ყლეო შენ იყავი? მე მგონი მეშველა ჩემ ერი რომ მოჩნდება. ვაიმე რა საჭმები შენი გაიცი ნელა მიდი მიადგი, მიდი. ნელა შენი ნელა შენი დედა მოტყვა ო ო ო უ თუ შენი მოვადი. ლობიო მოხდა ჭამე. მოვკვდი კაცი. ფუ აქ უნდა მოჭვა მერე შენი დედა მოტყა. ე ჩემ ნენები აღარ. ოი.